აბიტურიენტი, რომელიც ბოლოს გაუშვებს ხელს აი ამ ყუთს, საქართველოს უნივერსიტეტისგან მოიგებს იმას, რაც ამ ყუთშია. შენი აზრით რა დევს ამ ყუთში? მონოპოლია. მონოპოლია? ძიმე მონოპოლია. შენი აზრით რამდენი ხანი გაწდებ? 1 საათი, 2 საათი. შენ? რამდენი საჭირო? მეგობრებო, უკვე გავიდა 40 წუთი. ვინც challenge-ს ახლავე დატოვებს, მიიღებს 100 დოლარს. ამისთვის გაქვთ 10 წამი. 10 9 8 და თქვენთვის დამძიმდა ეს ყუთი? კი. უკვე გავიდა საათი და 40 წუთი. აწიათ. ცალი თითით გვიჭირავს, ახლა წეღან 4-ით გვეჭირა. აბა გავართულოთ კიდე თუ აირჩიოთ საჩუქარს? გავართულოთ. საზღვრობას მოიფიქრები. აბა აირჩიეთ თითი. წერა. წერა თითით უნდა დაიჭიროთ. კაი. აქ გვაქვს მეორე საჩუქარი საქართველოს უნივერსიტეტისგან. აქვე გვაქვს 22 გრადუსის მისტერი ბოქსიც. მე მინდა. გინდა? მინდა, ორივე მინდა. მაინც ეს რა ნახე ხო საყვარელია. ეს არის 22 გრადუსისგან ახლა გახსენით საქართველოს უნივერსიტეტისგან. ნაუშნიკია. ეი! დაგვრჩა 3 მონაწილე სულ. რამდენღანს გაძლევთ ასეთ მდგომარეობაში? არ ვიცი, წამები ალბათ. აი ხელს უშვებ და აქეთ არ დავარდეს. ხელს უშვებ, ნებდები? კი, ხელი დამიბურდა. გვაქვს ასეთი შემოთავაზება. შეგიძლიათ დაიკავოთ 2 თითით, ოღონდ უნდა დადგეთ ცალფეხზე. შენ ერთით გეჭირება? აი, მაშინ შენ ცალფეხზე დადგეთ. დაგვრჩა მხოლოდ 2 მონაწილე. ნიკოლოზი და გუგა. თქვენი აზრით რომელი გაიმარჯვებს? მონიშნეთ ეკრანზე. თქვენ ხო მეგობრები ხართ? ძმაკაცი. ძმაკაცობა უფრო მნიშვნელოვანია თუ რაც ამ ყუთშია? ძმაკაცობა. ამ ჩელენჯის მერე კიდევ ძმაკაცები. ხოდა არა თორე. ნიკა. ხომაი ძმაკაცები ვართ. ძმაკაცები. აუ, წიგნი თუ იყო თუ აქვე არ დავხიო. ხო, გააგდე რა. ფეხი უკან კალებს, მეგობრებო. გეყოფა რა. აი, გიხვეწები, პროსტა ხო, აი ეს. გაუვარდა. კამერაში შევამოწმებთ ახლავე. და გამარჯვებულია! შენ წოჩაღ ძალიან კარგად ითამაშა. შენი აზრით რა არის ეს საიდუმლო პრიზი საქართველოს უნივერსიტეტისგან? კაი, და საჩუქარს აირჩევ თუ 200 ლარს? საჩუქარს. საჩუქარს თუ 300 ლარს? საჩუქარს. საჩუქარს თუ 500 ლარს? საჩუქარს. საჩუქარს თუ 1000 ლარს? 2000 რო იყოს საჩუქარი, იმიტომ რომ მაინტერესებს რა არის. კარგი, გაგზავნე. აი შეიძლება გამოფრინო. ფერტოფია ბიჭო. ვაიმე. ცადი დინგლო. რაში გამოიყენებ ამ ლეპტოპს? სალაში. აი, ჩაღ წარმატებები გილოცავ კიდევ ერთხელ.